ვიდრე უთმას აზრესით. უფრო ოპტიმალური ხომ არ იქნებოდა რა სახელი? ახლა ახლა ეს წინანდადება შეიძლება პროცედურულად განსხვავება იქნებოდა ის რომ როდის ვადები იქნებოდა პარლამენტში. სტრაფად უნდა განიხილოს, მოსმენადები სტრაფად უნდა გაიტანოს და ასე შემდეგ, მაგრამ წინანდების შემთხვევაში საკომიტეტო მოსმენები, ბიუროს მოსმენები ისეთ ჩუროთაინ, ხო? ჩუროთაინ. ან განსხვავება რა არის აი ამ ორ პროცედურას შორის? ჩქარებული მეთოდი და ასევე დასწრება ინიციატორს ინიციატივის შემთხვევაში შეუძლია მივიდეს და დაიცვას პროდუქტი. ჰა. ინიციატივის შემთხვევაში შეიძლება არ მოგიწვიოს და იქიდან. აი მაგასთან დაკავშირებით მეც მექნება ესეთ ჩემი მოსაზრება და შენიშნა. მე ხვდები რა საკანონმდებლო წინადადებას გულისხმობ თქვენ ეს არის პარლამენტის რეგლამენტის თუ არ ვწდები 152 მუხლის მეორე ნაწილით უნდა იყოს არეგულირებდეს. ჩვენ ქონდა პრაქტიკაში ჩვენ ორგანიზაციას გასულ წელს თუ 2010 იყო არ მახსოვს მიმართეთ სამოქალაქო საზოგადოება ადამიანის უფლებებისათვის. რაღაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პროექტზე მუშაობდით, იქ რაღაც სანქციის ესე თქვა მათი პირობ ესე თქვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პირობებს არ გაითვალისწინებდნენ რაღაც ამაზე სანქციაზე ქონდა საუბარი. ზოგადად ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში გვინდოდა რაღაც ცვლილებები მომხდარიყო. ზუსტად 152 მუხლის მიმართეთ საკანონმდებლო წინადადების ესე ვთქვათ თანახმად, თუმცა იმის შემდეგ ერთი სატელეფონო ზარი იყო თუ სხვა პროცედურა რეალურად ესე ვთქვათ ამ საკანონმდებლო 152 მუხლი რაც რეგლამენტი ითვალისწინებს არ მოყოლია. პრაქტიკაში აგრეთვე ვიცი დემოკრატიის ინსტიტუტს აქვს მსგავსი რამ გაკეთებული, იმასაც ჩვენს მერე გააკეთეს აჭარის ტელევიზიის სტატუსთან დაკავშირებით საკანონმდებლო წინადადების მიმართეთ არც იმათ არ მოყოლიათ რეალურად რაიმე ის პროცედურები რაც დადგენილია ესე ვთქვათ პარლამენტის რეგლამენტის 152 მუხლში როგორც მახსოვს. მე ალბათ ვფიქრობ რომ უფრო ეფექტური რო იყოს ეს თქვენი ინიციატივები სასურველი იქნება რომელიმე საპარლამენტო ფრაქციიდან პირდაპირ საკანონმდებლო ინიციატივით რო შევიდეს და უფრო თქვათ შესაძლებელი უფრო რაღაც რეალური იყოს. მაგრამ არა, იცით რა ის იყო ჩვენ არ ამის ძინავი გასავალს მართლა აიღონ რაც მოამზადეს და შეიტანონ ის რა ჩვენ არანაირ პრობლემა ამასთან დაკავშირებით არ აქვს ეხლა ერთადერთი არ უნდა შეცვალონ იქ რაღაცები ხო და მაგ შემთხვევაში ეხლა ჩვენ ვიტყვით რომ აი კი შეიძლება რომ რაღაცა მუხლი ჩვენ დავწერეთ მაგრამ რომ რაღაცა არა და ჩვენ არ გონია რომ ეს სწორია ეს შეიძლება ეს მოყვეს ამას მე თუ კი ვინმე რომელიმე დებულება დაუჭეს ხარ ხო და თავის თვითონ იმოქმედებს პარლამენტში და იაქტიურებს ამ წინანდებებს ჩვენ არ ვართ ხო რაც შეეხება თვითონ ამ ალტერნატიულ წინადადებებს ეს უკვე განხილული იქნა ბიუროს თომას და უკვე გადაეცა კი ანუ ამას მოყვა რეაქცია ესე არ არის და ამიტომ ვამბობი რომ პოლიტიკური პარტიები განსაკუთრებით ხა ოპოზიციური პარტიები თუ ისინი თვლიან რომ ეს არის სწორი დაუჭირონ მე მეგონა უკვე განხილვაში ხარ პრობლემა არ არის ჩვენ ნებისმიერ პარტიაში ვხდეთ ქრისტიან დემოკრატებს შევხვდით და ნებისმიერს აბსოლუტურად ვინც ალბათ ხარ დაუჭერს უბრალოდ მივესალმებით რაც ეს დაუჭერს. არა, დაახლოებით არა. არა, გულწორია პიზაში. გულ ვაკეთებს რომ თუ სპარ გამტოვა და დაფიქსალია. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე უბრალოდ მოკლე კითხვა. თქვენ თუ აპირებთ იგივე კანონით საჩივრები შეიტანოთ კონტროლის პალატაში, დღეს არსებული კანონის ფარგლებში, გარკვეული ორგანიზაციების წინააღმდეგ მე როგორც ხდები, თუკი დამლაგებელიც კი გამოთქვამს ნაცმოძრაობის ხარდაჭერის განცხადებას გააკეთებს, ისიც ამავე დროს შეიძლება გახდეს მთელი იმ ორგანიზაციის გამჩერებელი, მოკლედ რა ვთქვათ. როგორ თავარია ვინ დაწერს საჩივარს და აი თქვენი პოზიციებით მაინტერესებს. ეს მაგრამ განაცხადი გააკეთა ის რაღაც მოსაფალველი 10000 ლარი დაპირდა მოკლედ რას ამ მოგზაზე. არა იმ აი საბიუჯეტო განაცხადებას ჩაიწერა. არა ეს ბანკი დიაში ეს დაპირდა აჭერია. ახალი შეხედულები იყო. ხო. და კიდე გოდიში რა დავით. დავით. მიკროფონი თავისუფალი იქნება ორ წუთში დათო რა მაგათი. არა. გოდიში დავამთავრებ. და კიდე ერთი თხოვნა მაქვს თუ რა ვიცი ჩემი შეხედულება.
ეხა გააქტიურდა ძალიან უმაღლესი საბჭოს დეპუტატები, საქართველოს პარლამენტის დეპუტატები და უამრავ დაპირებებს აძლევენ სხვადასხვა ეხა ვკითხულობდი ინტერნეტში რომ ქელეხისთვის საჭირო მაგიდების უფასო დარიგება დაუწყიათ გორის რაიონში. საინტერესო პრეცედენტია, მაგრამ ვის რა? ხო, გუშინ უმაღლესი საბჭოს დეპუტატები დაპირდნენ რომ რაღაც საფეხბურთო მოედანს მოგიწყობთ, ანუ ეს ხო არა, მე იმას ვამბობ რა, თქვენეული შეფასება ჩვენ რო პოლიტიკას უნდა შევაფასოთ, ეს შეიძლება ჩაგვეთვალოს რაღაც ჩვენ ინტერესებში, ანუ თქვენ ამ შემთხვევაში ახან პირიქით არეკარებით პოლიტიკურ პარტიებს და დამოუკიდებლად აპირებთ და იმედი მაქვს რომ ეფექტური უფრო იქნება მასე თქვენი ნაბიჯები. კარგი იქნება თუ ამ კუთხითაც დაიწყებთ მონიტორინგი. აი ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ საერთაშორისო კონტროლობაში. მადლობა. წინა წლებში საფორციელებდა ადმინისტრაციულ პროტოკოლს გამოყენების მონიტორინგს და ყოველთვის ვამბობთ რომ ჩვენი კულევების შედეგად გამოვიდა ფინანსური პერიოდში სოციალური ხარჯები უფრო იზრდება ხოლმე. როდესაც ამაზე ვსაუბრობთ იგივე მართლმსაჯულებში ველაპარაკებით და იგივე ხოლმე გვეუბნებია რომ კი აი რაღაცა რთულია ნამდვილად ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება თქო არა ჩვენ ხარ ვერ შევზუდავ ხელისუფლებას რომ რაღაც არ დაეხმაროს მოსახლეობას და ასე შემდეგ მაგრამ აი ეს ძალიან მარტივი არგუმენტი არის და როდესაც შენ რაღაც თანხა ხარჯავ სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მერე და ეს თანხა ხმარდება მხოლოდ რაღაც მოკლე ბაზაში რაღაც პატარა პრობლემის მოგვარებას ხო და შემდეგ ესე იგი იგივე ხარჯს არ წევ რაღაცა შემდგომ პერიოდში არჩევნების შემდგომ პერიოდში ხო ამ შემთხვევაში უკვე დაუფიქდეს რამდენად ღირებული და რამდენად საჭირო იყო აი თანხის გახარჯვა იგივე ხარჯს როდესაც ჩვენ საუბრობთ ვაუჩერებზე ხო და ეს არის რაღაც ერთჯერადი აქცია და გაუგებარი არის რა სახის პრობლემა გვარდება ამ შემთხვევაში ხო თუ კი ეს თანხა იხარჯება რაღაცა დიდ პროგრამაზე რომელიც გაწერილი არის რამოდენიმე წელიწადზე და ზოგადად აი რაღაცა მარტო პრობლემატური საკითხი მოგვარდება ამ შემთხვევაში ხო პრობლემა არ არის მაგრამ როდესაც ეს არის მხოლოდ მოკლევადიანი და წინა საარჩევნო პერიოდში აი ზოგადად მაშინ ვამბობთ რომ ეს იხარჯება მართველი პარტიის მიერ თავისი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად და კიდევ აი ამ შემთხვევაში მინდა თქვა ის რაღაც რომ როდესაც ეკუთო ადგილობრივი არჩევნების დაკვირვებასთან დაკავშირებით ანგარიში გამოაქვეყნა იქ თავსახათ ამბობს ის რომ ზღვარი მართველ პარტიასა და ხელისუფლებას შორის ფაქტობრივად არ არის საქართველოში და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ანუ რეალურად შენ ისინი კი ამბობენ რომ ეს ხელისუფლება ხარჯავს და არა მართველი პარტია, მაგრამ საქართველოს სიტუაცია, აქტიური სიტუაცია არის სულ სხვა და ამას აღიარებს საერთაშორისო ორგანიზაციებიც, რომ რეალურად ზღვარი არ არის და რაც ხელისუფლება ხარჯავს, ფაქტობრივად ხარჯავს პარტია. რაღაც რაღაც არ მოხდა სამკანონში თუმცა ის რომ გაჩნია ასე თავში შეხედულ
თუ ჩაჩქარი გიყვება სასწაულოდ თუ არის და უფრო და ძალიან სიმბოლურია ეს შეიძლება ნაკლებად პრობლემური იყოს მაგრამ როცა ჩაჩქარი მნიშვნელოვანი ღირებულებით არის და ამასთან ერთად მასიური სახე აქვს და სახე საჭიროა გადავცემი ან პოლიტიკური ფიგურა იგივე ვაუჩერის შემთხვევაში ვაუჩერის გადაცემა მოხდა იგი უგულავადი რა შეიძლება და გახმაურებული პრესაში საქმე ბაბუხიძე ხონის რაიონი როდესაც ხდებოდა ამ ფულების შეწერა ამაზე რა ნაცნობ ეს საქმე არის გადაცემული პროკურატურას თუ არ არის თუ ხარ საქმის ქურში არ თქვენი ალაპარაკო ხო არ ხართ მაგრამ მაგი გამოდა მაი არის ეს მაგ გამოდა სიტუაცია ჩორდაი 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 ჩორდაი